Camar jocam me gobribo. Cueni e nahari colaze cuianida sapasuche organi. Șigni thram e problem rom odisam cuen guli guizli tirkmela nebis meri cuci na chlavi. E na jem odis mere kanze gamos devais. Emi to ayurveda shi rotsa ayurvedi se kim thar mid dis kalki ise kimi pirdapir sinjas ena. Cueni e na ze aris dakhatul dakhe me gobribo es qualla organis organoes certilia im certilebis nishani azle chveni ena da signit rakhdeva dges chven unda david twalot ra nishnebi amodis ro unda mikhde adamianma tsqianurat ra problem midis chveni organoes pirveli nishani megobrebo nakhe tsin aya madgiles tavida ayak ak Patara, citeli, patara, ai motehilivit, tuaris, ena, ai aiac, patara, motehilai, nahe, justa țin, canda cantuen mihdebi, țin ragața aris, maram șușa de două cureps, arachans, es nișani ari megobo brebo gulis, problemis, nu gulis, chiar și gașines, gulis și este de problemara, magram, și ei leba, sițhlis mozrauba, carga tarari, vermiuț de ba, gulam de sitzkhli kargat khoda ak tu es problema dainakhav megobrebo utsva tken unda mikhdet ro chveni sitzkhli gulshi kargat ar midis esiko pirveli megobrebo meure nishani megobrebo ena shirotsa tsertilebi da ena gakhdeba tsitheli tsitheli ena da patara tsertilebi dakhe am suratsi egeti ena ogon unda gasinjo rotsa Ara harna chami, khanda khan, egeti saach melebi, an chueni ro dalie, imit sheizleba gakhde citheli, magram tu dilit, pirdapir ujumoze gasinjao da, ari citheli pheris da, eseti tsertilebi, mashin aris momatebuli sitskhe, shignit, organoebshi aris, temperatura momatebuli, romelis jer garet harachans, magram shignit hari, im shentkhoashi chuen tken raunda gaaketo megobrebo, egeti saach melebi, Sare saatsmelebi da fast foodebi ar unda chamo tken unda miigo egeti saatsmele rogor salatebi bostneulebi egeti saatsmeli da kolaje kargi aris brinjis tskali megobrebo chouleobriot brinji dato erti chikha tskalshi erti kouzi brinji dilit es tskali dali erti kuira dalie shignidan ikneba chamkrali magali temperatura nu temperatura rosa organebs metia ეს გაცდება, გამოცდება ეგეთი ენა და ერთ კვირაში ეს პრობლემა შეიძლება გავასწორო ჩვენ. ეს იყო მეორე. მესამე მეგობრებო, ენაში როგორც გვერდზე. გვერდზე ამ ადგილას როცა კბილებია, კბილის ფორმის ფორმა თუ მოვიდე, ან არის გატეხილი გვერდულად. აი ესე ნახე სურათში გატეხილი ენა თუ არის გვერდულად, მაშინ nutrientebi ro cham chuens vitaminebi is dagargulia arigebs chueni organizmi magas mag dros chuen cham satsmeli is satsmeli ar gadamushavdeba prosta devs chuen kuchi mag dros raunda gaageto megobrebo nakhe sagamoti satsmeli jan laitat unda gaageto shuadgi satsmeli chame didi da sagamoti laitat imito ჩვენი კუჭი სუსტია და არ გადაამუშავებ. კიდე მეგობრებო, შეგიძლია ვარჯიში იოგას, ვაჯრაშენ. აი ამ სურათში ნახე, ესე დაждდეთ, ერთი ნახევარი საათი, 15-5, შეიძლება ესე დაждდე და თქვენი გადაამუშავების სისტემა რო გაძლიერდე. ეს იყო მესამე მეგობრებო. შუაში გატეხილი ბზარი ან კანკალის ენა. ენა რო ამოიგეთ თქვენ გარეთ და ენა როცა ვერ შეაჩერებს ერთი ადგილზე ენა კანკალებს ზოგი ადამიანს ვერ შეაჩერებს ეს პრობლემა არის მეგობრებო ნერვული სისტემას ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანი ხონდე პროსტა ნერვულობს ნებისმიერი საქმის იმისთვის სტრესზეა ან პროსტა ხასიათზე არ არის ხასიათის შეცვლა დასვენება ჭირდება ამ შემთხვევაში ენა როცა ერთდროულად ერთ ადგილზე არაა გაჩერებული მაგდროს რა შეიძლება მეგობრებო იცი ნუსის ძეთი ყოველ
ori orive tsxirsi zilis cin ori ori tsveti gaagethe da tsveni nervozuli sistema gazlierdeba magit me qoveldge vaketebs an tslebia is sistema da ayurvedashi aketeben sinusitis tvisats game khrinvis problema visats ak magis tvis da gaizilis tvis es procedura ketdeba esegi megobrebo es ena tu ar gacherdeba garet erti adgilze esegi nervozuli sistemis ცოტა არეულია. ეს იყო მეოთხე მეგობრებო. შემდეგი არის მეგობრებო გასიებული ენა. ახე მეგობრებო, ენა როცა თავისი ზომაზე გასიებული არის, ეს არის მეგობრებო რკინის დეფიციტი. რკინის დეფიციტი როცა ექნება ჩვენი ორგანიზმში ან სიცოცხლეში, მაშინ გახდება ენა გასიებული. მაგის თქვენ ორი კვირა ან ერთი თვე შეგიძლია გააკეთო სტაფილო ჭარხალი და ბროწეული სამივე თანაბრად შეურიოთ და სიცკლში ჰემოგლობინის დონე აიწევა მაგლა ეს იყო მეხუთე შემდეგი მეგობრებო ძალიან მშრალი ან ძალიან სველი ენა როცა ბზინავს ესე ნახე სურათში ეს ეგ არის აქ არის მეგობრებო როცა ადამიანი Guian, Chams, and fast food epsiasu. Nutretembis nakleboba, magis twist, twin erti tuve, sakshiunda chamosu, garet, gaketable, suchmeli, arshe is leva, imito tweni, shignit, kuchi, veri gepsi, suchmeli, gapchebulia, shignit organo, toxiki, dagrovilia, megobrebo, romelis chance, aegetiena, das and sueliena, priala ena, ena aegeti arunda ecos. ენა უნდა იყოს ღია ვარდის ფერის და ცოტათი უხეში. ძალიან პრიალა არ უნდა იყოს. თუ არის ეგეთი მეგობრებო, თქვენ ჭამს გარეთ ფასტფუდები. ამას დაანებე, სახში ჭამე და თქვენი ენაც ღია ვარდის ფერი გახდება, როგორც წესია ეს უნდა იყოს. შემდეგი მეგობრებო. როგორც სოფლიოს რუკა არის, ეგეთი რუკიანი ენა მეგობრებო, ნახე, ეგეთი თეთრი ვითომ რუკა უხათია ენებში. ეგეთი ენა როცა არის, მეგობრებო, შიგნით შესულია რამე პერაზიტი. ბავშვებსაც გარედან რამე პერაზიტი შესულია და ენამ უკვე გამოცხადა, რომ შიგნით პრობლემა. მაგის თქვენ შეგიძლია გააკეთო ანალიზი, რომ შიგნით რა გარედან რომელი პერაზიტია თქვენ ორგანოში შესულა და მაგის მიხედვით მერე საქლის პირობებშიც შეიძლება გააკეთო ან კლინიკურათაც ბევრი რამეა, რომელიც ჩვენ მოაშორო ეს პერაზიტი. შემდეგი მეგობრებო. ენაში ზევით ან ქვევით ვენები რო არის, ან შავი ან გალურჯებული ვენები და ან ლურჯი წერტილი მეგობრებო. ამ შემთხვევაში არის ტოქსიკური სიცხლი. სიცხლში არის დაგროვილი ტოქსიკები, იმიტომ ვერ მიუწდება, ვერ ატრიალებს ვენებში სიცხლი მეგობრებო, მაგისთვის ჭირდება ჩვენ სიცხლის გაწმენდა, მაგისთვისაც რა უნდა გააკეთო, უძმოდ შეიძლება ჩვენ დავიწყო კალე. ხო არის ეგეთი, ნახე, ეს არის მაგის წვენი, შეიძლება ერთი კვირა დალიო. ეს მოაქ ტოქსიკები და მაგისთვის კიდე შეიძლება ალკალაინ წყალი. ალკალაინ წყალი როგორ არის მეგობრებო, წყალში თქვენ შეგიძლია ერთი ლიმონი, ერთი კიტრი და პიტნა არ უნდა გააწურო. დადებროსთა შეინახე დილით და საგამოთი დაიწყე ამ წყალის დალევა. ამ წყალითაც ტოქსიკები მოდის სიცხლიდან გარეთ მეგობრებო. ეს სიმპტომები იყო მეგობრებო, რომელიც ჩვენი ენა აძლევს. მე მინდა ყველა ადამიანმა პატარა პრობლემები დასაწყისშივე გავიგოთ, რომ დიდი პრობლემა მერე არ გახდე. იმედია თქვენ მოგწონს ვიდეოები, გააზიარეთ და გამოიწერეთ არქი მეგობრებო. აბა კარგად.